დღეისთვის მსოფლიო სიმდიდრე დაახლოებით 240 ტრილიონ დოლარს შეადგენს. ამ სიმდიდრის 2/3 დასავლეთს ეკუთვნის, ევროპელებს, ჩრდილო ამერიკელებს და ავსტრალიელებს. ეს მაშინ, როდესაც დასავლეთის მოსახლეობა მსოფლიო მოსახლეობის მხოლოდ 19%-ია. გადაცემის პირველ ნაწილში დასავლეთის 500 წლიანი ლიდერობის მიზეზებზე ვისაუბრებთ. არისტოტელეს აზრით, უკანონო და კანონიერ აბორტს შორის წყალგამყოფად უნდა იქცეს ჩანასახის მიერ მგრძნობელობის უნარის შეძენისა და მისი ცოცხლად ყოფნის ფაქტი. ის, რომ სიცოცხლის ყელყოფა დაუშვებელია, ყველასთვის ცხადია, მაგრამ აბორტის აკრძალვის მომხრეები და მოწინააღმდეგეები ვერ თანხმდებიან იმაზე, თუ როდიდან იწყება ჩანასახის სიცოცხლე. ამასობაში კვლევები მოწმობს, რომ ღვთისმშობლის წილხვედრ საქართველოში ერთი ქალი საშუალოდ სამ აბორტს იკეთებს, ეს მაშინ, როდესაც გარყვნილ ამერიკაში ხუთ ქალზე ერთი აბორტი მოდის. ღვთისმშობელო განდევნე პუტინი, ეს პანკლოცვაა, რომელიც ერთი წლის წინ მაცხოვრის ტაძარში მომლოცველებმა აღავლინეს და პუტინის ციხეში ამოყვეს თავი. რა არის პანკი? აქტივიზმი, მუსიკალური ჟანრი თუ ორივე ერთად? ამ თემებზე ვისაუბრებთ თეორემაში.